საერთაშია მთავარი ცხრაზე ბატა იაკობაშვილთან და ტიტო ჯოჯოასთან ერთად. მთავარი არხის გუნდი წარმოიდგინეთ. Ას მეტრაში როგორ გახვიდე ქართველი ადამიანი შენ მიწაწყალი აბარა აბარა სიცოცხლე აბძალული გოხიხაზულა ვერა ვარ ცდილობენ თუ არა რუსი ოკუპანტები ლომისის ტაძრის მიწაცებას კრემლი საქართველოს ახალი ტერიტორიების შეერთებას გეგმავს გეგმა გულისხმობს ზემორაჭიდან დაწყებული რუსოს ხეობის ჩათვლით ახალი საოკუპაციო ზონის შექმნას მიიღებს თუ არა ქვეყანა კანდიდატის სტატუსს დასავლური მედიის ინფორმაცია და ევროკავშირის ელჩის განცხადება რომლებიც ქართული ოცნების ხელისუფლების მიმართ კითხვებს ამძაფრებს. Გაქვს ოპტიმიზმი ძალიან ფარი საფუძველი და ვფიქრობ, რომ ძალიან მაღალი ალბათობით ქვეყანას მიენიჭება კანდიდატის სტატუსი. ქართველთა უწმიდეს სალოცავს ოკუპაცია ემუქრება. რუსი სამხედროები უკვე სრულიად თავისუფლად გადაადგილდებიან ლომისის წმინდა გიორგის ეკლესიაში და მის მიმდებარე მთის ფერდობზე. კადრები, რომლებიც ანტისაოკუპაციო მოძრაობამ გაავრცელა, ადასტურებს, რომ ოკუპანტები უშუალოდ ეკლესიის მიმდებარე პატრულირებენ და ტაძრის ეზოს სადაზვერვო დაკვირვებისთვის იყენებენ. არც ქართველი სამხედროები და არც საპოლიციო ძალები ლომისის ტაძრის მიმდებარე არ იმყოფებიან და რუსებს აქ მოქმედების სრული თავისუფლება აქვთ. ოკუპანტები ფაქტობრივად აკონტროლებენ ამ ტერიტორიას. Da, amit mțoțavi ocupațiis da kartuli ოცნების dumilis drama ar mtavrdeba tskhinvalshi khmamagla atskhadeben rom uakhloes momovalshi ara mkholod lomisis monastris territoriis arame damatebit 208 milioni kvadratuli metri partobis miertebas apireben. Saokupatsio territoriebis rukebi mzadaris da adgilebze uko patrulireben rusebi. Rači sazgvartan samkhedroebma uko sagushagoebits ki ashenes. Saokupatsio zalebi sakhnavs 1000 mitsebis sadzorebis da saflaobis mitatsebis shemdeg akhla uko utsmindes saultsavebs atseuflebian. Ocupantul Lomisis წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიაში გუშინ გამოჩნდნენ. Კადრები ტაძარში სალოცავად დასულმა მოქალაქემ გადაიღო. Სპეციალური ტექნიკით აღჭურვილი რუსული საპატრულო ჯგუფი უპრობლემოდ გადაადგილდება და საფრენი აპარატით იღებს საქართველოს კონტროლირებად ტერიტორიას. Ეს კადრები გუშინ დაახლოებით შუა დღისთვის არის გადაღებული. Კადრებში ნათლა ჩანს რუსი ოკუპანტები, მესაზღვრეები ეგრეთ წოდებული, რომლებიც გადმოსულები არიან საქართველოს კონტროლირებად ტერიტორიას და ანხორციელებენ სხვადასხვა სახის სამუშაოებს. Დრონი გააფრინეს და აკვირდებოდნენ იქ ირგული მიმდებარე საქართველოს კონტროლირებად ტერიტორიას უდაური კობის გზის მონაკვეთს, ასევე გარკვეული დანადგარები ჰქონდათ. Სამხრეთ ოსეთის საოკუპაციო რეჟიმის გაცხადებული გეგმის თანახმად ლომისის წმინდა გიორგის ტერიტორია სრულიად ოკუპანტების კონტროლ ქვეშ ექცევა. Ამაზე ანტისაოკუპაციო მოძრაობა უკვე თვეებია საუბრობს, მაგრამ საქართველოს მთავრობას პრევენციისთვის არაფერი გაუკეთებია. ლომის შედის იმ ახალი საოკუპაციო გეგმის ფარგლებში, რომელზეც ჩვენ საუბრობთ უკვე 2 წელიწადია. ეს გეგმა უკვე დამტკიცებული არის საოკუპაციო რეჟიმის მიერ, რომელიც მოიცავს 208 კვადრატულ კილომეტრს დაწყებული ზემურაჭიდან დამთავრებული თრუსოს ხეობით, ასე რომ ვფიქრობ, ეს ძალიან საგანგაშო და სახიფათო სიგნალია. ლომისის ქედი სტრატეგიულადაც მნიშვნელოვანია. ამ წერტილიდან შესაძლებელია ორი ქსნისა და არაგვის ხეობების გაკონტროლება. ამას მოყვება შეფარული მომენტი, სრულიად სამხედრო მომენტი და მის მდებარეობას უგავითვალისწინებთ. იქედან მთლიანად კონტროლდება სამხედრო გზა, რომელიც შემოდის ლარსის მხრიდან და შემდეგ მოდის თბილისისკენ. თუ დავაპარალელებთ იმასაც, რომ გზა, რომელიც არის აღმოსავლეთ-დასავლეთის ავტობანი, ვხედავთ, რომ ოკუპირებულ ტერიტორიებთან ყველაზე ახლოა და ამ ავტობანის პრობლემების შექმნა და ჩაკვეთვა შესაძლებელი. ანუ რუსები პირდაპირ აკეთებენ მინიშნებას იმისა, რომ ყველაფერი ეს არის მათ სამხედრო ინტერესებში. ამ წერტილის დაკავებით ოკუპანტებს შესაძლებლობა ექნებათ გააკონტროლონ საქართველოს სამხედრო გზის დიდი ნაწილი. ლეთიდან მოჩანს ფაქტიურად და სერპატინი, რომელიც გუდაურზე მიმავალი გზა არის, იქიდან ჩანს ეს კედი მთლიანად. რაც შეეხება პოლიტიკას და რაც შეეხება იმას, თუ რა პოზიცია უჭირავს საქართველოს ხელისუფლებას, რა თქმა უნდა, სანამ მეტყვირო, რაც გინდა გააკეთე, ჩვენ არაფერზე პასუხს არ გაგცემთ. მივიღოთ ესეთ შედეგს ყოველთვის, ეს არ არის, რა თქმა უნდა, ქართული პასუხი. Sanam kartuli pasuhi ar ikneba da sanam ar gaeqnebian ikidan mat eknebat qovtish stelobaro strategiulat mungebiani pozitsia daikavon.
საქართველოს საზღვრები რომ სრულიად დაუცველი და უკონტროლოა, ამას ბოლო პერიოდში მომხდარი სხვა ფაქტებიც ადასტურებს. ადგილობრივები გვიყვებიან, რომ სოფელ კირბალში გორიდან ტაქსით ჩავიდა რუსულად მოსაუბრე პირი. ავიდა სოფლის სალოცავზე, რომელსაც ახლა ოკუპანტები აკონტროლებენ. იქ კი უცხო პირები უცდიდნენ. აი ეს არის ლობისაიო. ოო, იქ მინდა ასურაიო, გაჩერდით აქაც თქვენო. ტაქსისთვის ფული გადაუხდია. Am vigat asta. Trebuie să vă spun că dacă cere să te vedi chiar vina chiar. Rusul a dat la parakebia. Arți simat să te vezi de morcile de tău, dar nu ai dreptul că uți chiar uți dreptul vigat să vii dacă nu ori cât tu să mi gătești. Nu mi se bie. Unde să vă rau tot? Aba să vă vedi cine vă dă. Acum zăru lugo chiar Vera uart. Vigat să vă rau. Avi des de dai chiar unii vătă mi chiar te grebe. Kirbaltan მდებარე ლომისის სალოცავის კარი ადგილობრივებისთვის აჭედილია. საქართველოს მოქალაქეებს იქ მიახლოება არ შეუძლიათ. ხშირი არის გატაცებები? კი, კი. შიში ვართ, აბა მარა ვართ, კაცო. მარა ვართ. აბა 100 მეტრაში როგორ გახვიდე ქართველი ადამიანი, შენ მიწაწყალი, აბა რა, აბა რა სიცოცხლეა ის. სამი სალოცავი გვაქვს. მე სად ვერავდივარ შეიძლება. აბა და კადილიან ზაღლი ხანთან გაიქცები, ზაღლა მოუშვები. Схемаში хайда цамყანე. აი ეს ცხოვრება არის. ეს ცხოვრება არის. წეში ვერავდივართ. შეშა მოქონდა ხოლმე, პიჩი მოქონდა ასე. ოკუპანტები დღითი დღე წინ მოიწევენ, მათ უკვე დაიწყეს სტრატეგიული წერტილებისა და სიმაღლეების დაკავება. სავარაუდოდ მარტივად განხორციელდება დაანონსებული გეგმაც, რომლის თანახმადაც 208 კვადრატული კილომეტრი საქართველოს ტერიტორია, რომელიც ქვეყანას ომის შედეგად არ დაუკარგავს, ოკუპანტების კონტროლის ქვეშ უნდა გადავიდეს. საქართველოს მთავრობა ამ პროცესს ხელს არაფრით არ უშლის. Eurocomisia dilemis წინაშია Europis politicur de dakhalakshi sakartvelosdan dakavshirebit gadaqvetilebis migeba uchert. Gavleniani britanuli gamotsema Reuters oficialur tsqaroebze daqnobit tsers rom tslis bolomde Ukraina da Moldova didi albatobit Eurokavshirshi gaqevrianebastan dakavshirebit molaparakebebs daiqeben, rats sheekheba sakartvelos sakitkhi am dromde ghiadrcheba. Evropul gaertianebashi armalaven rom kveqana tselitsad nakhevriani vada satanadot ver gamoiqena da am etapistvis progressits ara sakmari. Ჩვენი ჟურნალისტი თათია წოწონავა გვერდდება პირდაპირ ეთერში და მასთან განვაგრძობთ ახლა საუბარს. თათია, საქართველოს მიერ გაწეულ სამუშაოებზე დღეს ევროკავშირის ელჩმა ისაუბრა, როგორია პაველ ჰერჩინსკის აქცენტები. ევროკავშირის ელჩი დღეს ძალიან პირდაპირი იყო და პოლონელმა დიპლომატმა პირდაპირ თქვა, რომ ვადა, რომელიც ჰქონდა ქართულ ოცნებას მიცემული იყო, შესაძლებელი იყო ბევრად, ასე ვთქვათ, შედეგიანი აღმოჩენილიყო და ბევრად მეტი ნაბიჯის გადადგმა შეიძლებოდა იმისათვის, რომ ჩვენი ქვეყნის ევროინტეგრაციის პროცესი წარმატებით დაგვირგვინდეს უკვე წლის ბოლოს. Ასევე პოლონელმა დიპლომატმა თქვა ისიც, რომ ევროკომისიის ანგარიში, რომელიც გამოქვეყნდება ორ კვირაში, იქნება თავიდან ბოლომდე დამსახურებაზე დაფუძნებული ანგარიში. Ანუ ევროკომისია შეაფასებს ყველა ქვეყანას იმ პროგრესით, რომელიც აქვს ამა თუ იმ ქვეყანას და ევროკავშირის ელჩმა პირდაპირ წერტილი დაუსვა ამით ქართული ოცნების პროპაგანდას, თითქოს ევროკავშირი ვინმეს უსამართლოდ ექცევა, მათ შორის საქართველოზე ამ შემთხვევაში საუბარი, ვინაიდან ქართული ოცნება მუდმივად ამბობს, რომ შარშან, როდესაც ჩვენ დავრჩით კანდიდატის სტატუსის მიღმა, ამით საქართველო დაისაჯა ევროპელი ლიდერების მხრიდან. ასევე დღეს ევროკავშირის ელჩმა თქვა, რომ თავარი გამოწვევა ქვეყანაში არის პოლარიზაცია. ასევე ისაუბრა დეოლიგარქიზაციის სამოქმედო გეგმასთან დაკავშირებით, რომელიც ჯერ ასე საჯაროდ არავის უნახავს, მათ შორის არც ოპოზიციას, თუმცა ევროკავშირის ელჩი ფიქრობს, რომ თავარი არის ამ დოკუმენტის აღსრულება და ამ მხრივაც ევროკავშირი ელოდება კონკრეტულ ნაბიჯებს ხელისუფლებისგან. როგორი არის მოლოდინები ორი კვირით ადრე ევროკომისიის საბოლოო ანგარიშამდე, ამას უკვე დეტალურად ჩვენ სიუჟეტში ნახავთ. Ბევრი რამ გაკეთდა, მაგრამ შეიძლებოდა უფრო მეტის გაკეთება ჩემი აზრით. ვიდრე ევროკომისიის საბოლოო ანგარიში გამოქვეყნდება, ჩვენი ქვეყნის პროგრესს ევროკავშირის ელჩი აფასებს. საქართველოსთვის უმნიშვნელოვანესი დოკუმენტის გასაჯაროვებამდე ორი კვირა რჩება. პოლონელი დიპლომატი კი არმალავს, რომ 12 რეკომენდაციის შესასრულებლად გასაკეთებელი კიდევ ბევრია. This will be a purely merit based. ეს იქნება სუფთა დამსახურებაზე დაფუძნებული მოხსენება. იქნება აღწერა სად მიაღწია საქართველოს პროგრესს, ასევე სად არის საჭირო მეტი პროგრესის მიღწევა. ბევრი რამ გაკეთდა, მაგრამ შეიძლებოდა უფრო მეტის გაკეთება ჩემი აზრით. პოლარიზაცია ისევ არსებობს, როგორც ყველანი ვხედავთ. რაც შეეხება დეოლიგარქიზაციას, დასახული იქნა სამოქმედო გეგმა თუ რა უნდა გაკეთდეს, მაგრამ ჯერჯერობით ეს ნაბიჯი არ გადადგმულა. ასე რომ წელიწად ნახევარში უფრო მეტის გაკეთება ნამდვილად შეიძლებოდა.
Europa's politicuri trebuie să cartolostan de acasă bitromjer să bologa de toate leba mirebuli araris am să kitxe gavleniani britanuli gamot sematters. Reuters și samopicialur tgaroze dac nobit afțeleps informația strom. Moldova s-a da Ucraina ze Eurocomisia didi albatobit pozitiv recomandația scascems tumca datkmebit. Omșim copii cu agnistuis dehmat ebiti de aplicole bebis autori Orbanis Ungretia. Să cartoloze că gamot semis informații Brusel și isev bundovani poziție bia. Iar arizgata scotilebis mimrebi, saba misat, ce e în meure, promitana, ce e în spatniu reptan, concretul în abidje biarizgata tmuli, el ridicule biarizgata hoțele buli, me talent didi optimismi toar, dans hobilidam, goniarom, hoela nairi sapuzoli, arsebobs, imistuisrom, cu ehanas, statusim, imistuisrom, cu ehanas, argumente iar arsebobs, tu ratomar un amiecesc, cu ehanas, statusim. Martoma Gundma Velis momzadeba daiqo. Tu sakartvelo kandidatis status miigebs, apireben kveqnis progresi mtlianat khelisuflebis politikur damsakhurebat da zarmadebat miitvalon. Gatsarili aqvt sva scenarits. Tu status ver miwiqebt aset shemtkhovashi khelisufleba apirebs mtlianat opozitsias gadaapralos. Shepasebis sabolo angarishamde ori kvirit adre ki Irakli Gharibashvili Brusselshi chavida da Eurokomisar Oliver Varheistan ganixila ranabijebi gadadga otsnebam 12 punktis shesasruleblad. Opoziciași poziție bișegere buliararis. Razet scolatan hmdeba isarom, helisuplebam eurointegrației sabotajistui scola perigageta. Șașa rodesat, Europul i sapcio i hilab la Chuentuis, ucme mașin, statusis mile bisaket, ninice bisaket, mașin, helisuplebam, capul ma usnebam, da, patimbra, telecompania Tower, stampuz nebeli, nica cu aramia, da, amit, helișe ușalarom, cu anas, șașa nu e mie o status. Gazap Huze, Moachtines, Rusul Canonis inițireba. Șemot Gomaze, Daic S, prezident Zurabișulis, impeachmentis procedura. Anu cartul nostru este un gag, eta kvela peri, rom gaizia am procesi sa twist sabotaji. Leloși utulitro candidati statusi sa cartul unamigos, unamigos ise tipi robebit rom, am cu ecanești realuri reforme brigat artes candidati statusi smire bi șemtho, șemtho vași da uzda otxal, sa cartul otrema mă vași otxal suplebidan. Is rom sa cartul o dres ari ganghe nebuli calke Ukraini sa da Moldova șemtho vidan, is rom sa cartul o Şeik ne gargo ulcina gobebi am gzaze, am zertarit mizezi, iar kartuli ocneba xelis uplebaş. Tavic otim tu sakartvelos kandidat statusi aqs, rom des amas veram ver miicers, ocneba amas namdulot ver miicers da vers veram ver miicers. Sakartvelos kandidatis statusi aqs sami mizezis gamo. Pirveli, bolo 20 tsels ganmavobashi anu damokidobobis aghdgenis shemdeg, kartveli khalkhi ibrtsis tavis uplebistvis da ibrtsis დასავლური ევროპული ღირებულებებისთვის და მომავლისთვის ეს ერთი. მეორე, ჩვენ წლების განმავლობაში ვიყავით ლიდერი, როცა საქმე ეხებოდა ევროპასთან ინტეგრაციას, ანუ დაახლოებას. მესამე ძალიან მნიშვნელოვანი, ჩვენმა მეგობრებმა დასავლეთში ძალიან კარგად იციან, რომ ახლა საქართველოს მარტო დატოვება ნიშნავს რუსეთის გამარჯვებას და რუსეთის გავლენების გაზრდას. Europa's 27 წევრი სახელმწიფოს ლიდერები დილემის წინაშე დგანან. იციან რომ ქართული საზოგადოების ისტორიული არჩევანი ევროპის ოჯახში დაბრუნება. ამ დროს კი ხელისუფლება საზოგადოების მიზანს დეკლარირებულად უპირისპირდება. ანალიტიკოსების შეფასებით ევროკავშირში გადაწყვეტილების მიღებისას ორი მიმართულებით ხელმძღვანელებენ. გეოპოლიტიკური თუ ტექნოკრატიული გადაწყვეტილების მიღება. Თუ ეს გადაწყვეტილება იქნება გეოპოლიტიკური, ამ შემთხვევაში ბუნებრივია საბჭო გაითვალისწინებს არსებულ გეოპოლიტიკურ რეალობას, Ara საქართველოს მთავრობის დამსახურებას არამედ ქართული ხალხის ნებას და ჩვენ ამ სტატუსს მივიღებთ. Თუ გადაწყვეტილება იქნება ტექნოკრატიული, ამ შემთხვევაში ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ 12 პრიორიტეტიდან არა 3 არის შესრულებული. Შესაბამისად, ევროპულ საბჭოს არა აქვს იმის უფლებამოსილება, რომ ტექნიკური გადაწყვეტილების შემთხვევაში ეს კანდიდატ სტატუსი მიგვანიჭოს. Არის რაღაცა ქმედებები, რომლის განხორციელების შედეგად შეუძლებელი ხდება სტატუსის მიღება, ასეთ იქნებოდა თუ მაგალითად განხორციელდებოდა პრეზიდენტის იმპიჩმენტი. Ასეთ იქნებოდა თუ მიიღებდნენ იმ რუსულ კანონს აგენტებზე და ასე შემდეგ. Ანუ არის ასეთი რაღაცები. Თუ ასეთი რაღაცა არ იქნა, ნუ მეტნაკლებად სწორედ გეოპოლიტიკური ინტერესებიდან გამომდინარე, იგი და გამომდინარე, რომ ქართულმა საზოგადოებამ არაერთხელ დაამტკიცა, რომ მისი არჩევანი ევროპაა. აი აქედან ყველაფრიდან გამომდინარე, ჩვენ სტატუსს მივიღებთ, რა თქმა უნდა, კონკრეტული დათმებით.
Amasobaši ki Europarlamentis prezidenti iniciativit gamodis, vidre Ukraina da Moldova Evrokavshirshi sabolod gatsevriandeba. Europarlamentshi damkvirveblebi ikamde tsxavdet. Am iniciativis ganxilva Roberta Metsolan politikur jgupebtan ukve daitsqo. Ukrainastan da Moldovastan ertad evropeli lideris am ganatsxatshi sakartvelo nakhsenebi araris. Საქართველოს ასოცირებული ტრიოსთან ქვეყნებს ჩამორჩება, ამაზე მეტყოლებს ის გადაწყვეტილებები, რომელსაც იღებს ევროკავშირი სამ ქვეყანასთან დაკავშირებით და ამის თავარ მიზეზად სახელდება სწორედ ის, რომ ქართლოსნებას არ აქვს ამდრომდე პოლიტიკური ნება შეასრულოს რეფორმები, დემოკრატიული რეფორმები, რომელიც პრინციპულად მნიშვნელოვანი და მთავარია ქვეყნის ევროინტეგრაციის პროცესისთვის. დღეს დილიდან კი განსაკუთრებით აქტიურად განიხილება პოლიტიკურ სპექტში ხათუნა სამნიძის განცხადება, რის მიხედვითაც დეპუტატი ამტკიცებს, რომ მას კონკრეტულმა პარტნიორებმა უთხრეს თითქოს ოპოზიციონერების ნაწილი, ჩვენ პარტნიორებს თხოვს, რომ არ მოგცეს წლის ბოლოს კანდიდატის სტატუსი და გადაიდოს ეს საკითხი სავარაუდოდ შემდეგი წლისთვის. მას შემდგომ უკვე დაეთანხმა ხატია დეკანოიძე, ასევე ოპოზიციონერი დეპუტატი. ზოგადად მართველი გუნდისგან ჩვენ წელიწად ნახევარია გვესმის სწორედ ეს პროპაგანდისტული ხაზი, რომ თითქოს ოპოზიცია დადის ბრიუსელის დერეფნებში და ისინი ითხოვენ, რომ საქართველოს არ მიანიჭოს კანდიდატის სტატუსი და სწორედ ამ მიზეზით ისინი ოპოზიციას აბრალებენ ევროინტეგრაციის საბოტაჟს. დღეს მსგავსი შინაარსის გზავნილი მოვისმინეთ უკვე ოპოზიციონერი დეპუტატებისგან, რაც ძალიან მოეწონა შემდგომ ქართულ ოცნებას და მათი პროპაგანდისტული ხაზის გასამართლებლად მოიყვანეს სწორედ უკვე ოპოზიციონერი დეპუტატების ეს განცხადებები. ამ განცხადებებს კი დღის ბოლოს ევროკავშირის ელჩმა დაუსვა წერტილი და თქვა, რომ მას არცერთ შეხვედრაზე არცერთი ოპოზიციონერი დეპუტატის და ოპოზიციონერისგან არ მოუსმენია ის, რომ საქართველოს კანდიდატის სტატუსი არ უნდა მიენიჭოს. Პარტნიორება მოგუმართეს რამდენიმე ადამიანს, რომათვის გაუგებარია და რატომ არ არის ერთიანი გზავნილი მაგალითად ოპოზიციური ფლანგიდან ის პოლიტიკური ფიგურები, რომლებიც დახურულ კარს მიიღვა ჩვენს პარტნიორებს, ურჩევენ, რომ გადაიდოს სტატუსის გადაწყვეტილება, არ მივიღოთ ეხლა, არამედ მივიღოთ არჩევნების შემდეგ. ამით აზიანებენ მთლიანად ოპოზიციური ფლანგის ერთიან გზავნილს, რომ აუცილებლად ჭირდება კანდიდატის სტატუსი ქვეყანას. ჩვენს პარტნიორებში იწვევს გარკვეულ შეშფოთებას საკითხი, როდესაც ოპოზიცია აჟღერებს არაერთგვაროვან გზავნილებს კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით და როდესაც ასე ვთქვა, ჩვენ საუბრობდით ჩვენს პარტნიორებთან და მათ მოგმართეს, მე და ხათუნა სამნიძე ვიყავით ერთად, ამიტომ მე შემიძლია ეს დავადასტურო და პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ კანდიდატის სტატუსის მინიჭება ეს არ არის რომელიმე თუნდაც პარტიის შიდა საკითხი, ეს არის ქვეყნის გაძლიერების საკითხი, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს გზავნილი წავიდეს საქართველოსთან. Ну, რა თქმა უნდა, ეს აღიარება ზოგადად ქუშინ ჰქონდათ აღიარების დღე ოპოზიციის წარმომადგენლებს. ეს არის ერთ-ერთი აღიარება, ბუნებრივია, ჩვენ თვეებია უკვე საუბრობთ იმაზე, რომ ოპოზიცია ლობირებს კანდიდატის სტატუსის წინააღმდეგ. რაც ახლა კონკრეტულად სამნიძის განცხადებას, მე მაქვს ინფორმაცია, რომ ის გულისხმობდა კონკრეტულ სუბიექტებს, კერძოდ ეს არის პარტია ნაცმოძრაობა, ეს არის ველო და ეს არის გვარამია. ამ სამ სუბიექტზე ჰქონდა მას ინფორმაცია, თუმცა ნუ დეტალებს როგორც ეს არ კონკრეტებს. ჩვენ არაერთხელ დაგვირთხილებია ჩვენი საზოგადოება, ჩვენი ხალხი, აი ასეთი შემაფერხებელი დესტრუქციული საბოტაჟის ფაქტების შესახებ. და ამის თაობაზე მე მქონდა ღია საუბარი. კონკრეტულ ფაქტებს მოვიყვანეთ, დავასახელე გვარები იმ ოპოზიციონერ, რომლებიც დადიოდნენ, დადიან ჯერ კიდევ ევროკავშირში, ევროპის ქვეყნებში და ქალაქებში, ბრიუსელში მათ შორის, და რომლებიც ითხოვდნენ, რომ ქვეყანას არ მიეღო სტატუსი. როგორც ევროკავშირის ელჩი თბილისში, მე შევხვედრი ვარ ყველა პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელს და არავინ იყო ისეთი, რომელიც მოითხოვდა საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის არ მინიჭებას. ყველა მათგანი მთავრობის წევრი იქნებოდა ის თუ ოპოზიციის, ძალიან აქტიურად ადვოკატირებდა საქართველოს მიერ კანდიდატის სტატუსის მიღების სასარგებლოდ. მაშა ასე ორი კვირა რჩება ევროკომისიის უმნიშვნელოვანეს დასკვნამდე, რომელმაც შემდგომ უკვე უნდა განსაზღვროს ევროკავშირის 27 წევრი სახელმწიფოს ლიდერების პოზიცია საქართველოსთან დაკავშირებით. შესაბამისად ორ კვირაში გვეცოდინება, რა პროგრესი აქვს საქართველოს, ანუ რა რეფორმები აქვს გატარებული ჩვენ ქვეყანას. უკვე წლის ბოლოს კი ჩვენ გავიგებთ, რა გადაწყვეტილებას მიიღებს ევროკავშირი და იხელმძღვანელებს გეოპოლიტიკურ ჭრილში თუ სუფთად ტექნიკურ ჭრილში. Tatia, gmadlob, Tatia, Cocunava, Saubrob, da, pirda, pirda, tarši.
სახელმწიფო ტენდერებში აქტიურად ჩართული რუსული კომპანიები სულ უფრო იზრდება იმ ბიზნეს ჯგუფების სია, რომლებიც რუსეთშია რეგისტრირებული და საქართველოში სახელმწიფო შესყიდვებში მონაწილეობენ. ერთ-ერთია კომპანია ელვა, სამედიცინო უნივერსიტეტის კონტრაქტორი, რომელმაც ტენდერი მოიგო იმის მიუხედავად, რომ შეუსრულებელი ვალდებულებების გამო არა ერთხელ იყო დასანქცირებული. ჯამში რუსული კომპანიის ქართულ წარმომადგენლობას 8 ტენდერში 2 მილიონ ლარამდე აქვს მიღებული. თავისუფლების ინსტიტუტმა შეისწავლა საეჭვო კონტრაქტები და დაადგინა, რომ ისინი კორუფციის ნიშნებს შეიცავენ. Тбилиси хороший, да их мушаш. Сахс бинас акс мохснили да их цоровс. Ано бина иқида? Ара гацу расқидва, ра исқидва. Кираус бинас? Кираус раба. Цвалос. Раме бизнеси აქვს ისიт раме. Фили арუჩი амазе ра гетхар, მე ხომ გითხარი თქვენ. Ჩვენ თუ ცხოვრობს? Тири ცხოვრობს, აბა რას რიცხოვრობს ახლა? Rusuli companiis kartveli direktori ofitsialur misamartze ar daqvda. Arada sajero reestris monatsemebi CPS Elvas misamarti soreda esakhlea. Ilia Lagvilova didi khania ak aravis unakhavs da artsisitsian rom misi kompania shavsiashia sheqvanili. Rogorc irkveva gasul zels Tbilisi saxmtsipo samedicino universitetma CPS Elvas 600000-amde laris ghirebulebis tenderi gauforma, tumtsa samushaobi pirvel jerze ver sheasrula, amas ki kheli ar sheushlia. Amave universitetchi tenderi meored moeko. Saejvo tenderebi tavisuflebis inst Tutma შეისწავლა და კორუფციის ნიშნებიც აღმოაჩინა. Თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტმა ივლისის თვეში გამოაცხადა ტენდერი, რომელშიც მონაწილეობა მიიღო მხოლოდ ერთმა კომპანიამ და მის ტექნიკურ დოკუმენტაციაში კომპანიის მიერ შესრულებული სამუშაოებით დასტურდებოდა, რომ მან სამუშაოები ჩაატარა რუსეთის ფედერაციაში ზუსტად იმ დროს, როდესაც რუსეთი შეიჭრა უკრაინაში და ომი მიმდინარეობდა, ის არემონტებდა რუსეთში მდებარე სკოლებს. საინტერესოა, რომ ჩვენთან საქართველოში, ჩვენი ხელისუფლების ფარგლებში ტენდერებში მონაწილეობას იღებს რუსული კომპანიები და ასევე რუსული ნაწარმი შემოდის საქართველოში და აი ამით სარგებლობს რუსეთის ფედერაცია. ეს ყველაფერი არ არის, როგორც გაირკვა CPS ELVAS გამოცდილების დამადასტურებელ დოკუმენტებში მითითებული აქვს ოკუპანტ სახელმწიფოში ჩატარებული სამუშაოები. დოკუმენტით ირკვევა, რომ რუსეთის უკრაინაში შეჭრის დროს CPS ELVA ოკუპანტი ქვეყნის ქალაქ ორენბურგში სკოლის ტერიტორიის სარემონტო სამუშაოებს ასრულებდა. გამოდის, რომ სამედიცინო უნივერსიტეტმა ხელშეკრულება გაუფორმა რუსულ კომპანიას, რომელსაც ტექნიკურ დოკუმენტაციაში გამოცდილების დასადასტურებლად მხოლოდ რუსეთში წარმოებული სამუშაოები აქვს წარმოდგენილი. სახელმწიფო ბიუჯეტის ფული მიაქვს რუსულ კომპანიებს და მათი მოგება მიდის, ანუ ეს ფული მიდის რუსეთში, იმიტომ რომ ეს არის ძირითადი კომპანიები, დაფუძნებულები არიან რუსეთში, ხოლო აქ სამუშაოებს აწარმოებენ ფილიალები. შესაბამისად, სახელმწიფო სტრუქტურებმა ეს იქნება სამედიცინო უნივერსიტეტები თუ ნებისმიერი საბიუჯეტო ორგანიზაცია, უნდა შეადგინონ ისეთი ტექნიკური სატენდერო პირობები, რომელიც გამორიცხავს რუსულ კომპანიას და მით უმეტეს სანქცირებულ კომპანიების მონაწილეობას ტენდერებში. ამას ემატება ის, რომ სამედიცინო უნივერსიტეტმა წინა ხელშეკრულება ამ კომპანიას ჰქონდა დარღვეული, ანუ არაჯეროვნად შეასრულა სამუშაოები, მაგრამ ბიუროკრატიული მექანიზმები, ანუ იმდენად ნელა მუშაობს სახელმწიფო აპარატი, რომ სანამ ამ კომპანიაზე რაიმე გარკვეული ვერდიქტი გამოვიდა, ან გაფრთხილება, ან შავსიაში შეტანა, ამ კომპანიამ რამდენიმე ტენდერი მოიგო. ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებების ცუდად შესრულების გამო CPS ELVA ორჯერ შეიყვანეს შავსიაში. პირველად 2022 წლის 15 ნოემბერს და მეორე 2023 წელს, როდესაც სამედიცინო უნივერსიტეტის ტენდერში მეორედ გაიმარჯვა. CPS ELVA-ს ფილიალს თბილისში ჯამში 8 ტენდერი აქვს მოგებული. ერთი გამარტივებული შესყიდვა, 5 ტენდერში კი კომპანიას კონკურენტი არ ხოლია. კომპანია 2019 წელს დარეგისტრირდა და 4 დირექტორი გამოიცვალა. ერთ-ერთი თენგიზ მაჭავარიანია, რომელიც საქართველოსა და რუსეთის ორმაგი მოქალაქეობით სარგებლობს. ამავე პირზეა გაფორმებული რუსეთში რეგისტრირებული CPS ELVA. რუსული სახელმწიფო კომპანიებისთვის საქართველო გახდა ერთგვარი სასურველი ბაზარი, მათ შეფერხების გარეშე შეუძლიათ ტენდერებში მონაწილეობა, სახელმწიფო შესყიდვებში მონაწილეობა და ამ ყველაფერში მონაწილეობს თბილისის მერია, თავდაცვის სამინისტრო და სახელმწიფო ისეთი უწყებები, რომლებიც უნდა იყვნენ მტრულ დამოკიდებულებაში რუსულ სახელმწიფო კომპანიებთან. გვაქვს დეკლარირებულად პოლიტიკა, რომ რუსეთი არის ჩვენი მტერი სახელმწიფო და ქართველი მოქალაქეების გადასახადით შექმნილი ბიუჯეტიდან არც ერთი თეთრი არ უნდა მიდიოდეს იმ
ქვეყნის ბიუჯეტის გასაძლიერებლად, რომელსაც ოკუპირებული აქვს ჩვენი ქვეყნის ტერიტორიები. Სამედიცინო უნივერსიტეტი გავრცელებულ ბრალდებებს უარყოფს. განცხადებაში ნათქვამია, რომ კომპანია ელვამ უნივერსიტეტს პირგასამტეხლო გადაუხადა, თუმცა არაფერი უთქვამთ იმაზე, რატომ გააფორმეს ხელშეკრულება კომპანიასთან, რომელსაც გამოცდილებად მხოლოდ რუსეთში ჩატარებული სამუშაოები აქვს მითითებული. Ori ხელშეკრულებით გათვალისწინებული სამუშაოები კომპანიამ შეასრულა სრულად, თუმცა კონტრაქტით გათვალისწინებული მიწოდების ვადების დარღვევით, რის გამოც კომპანიას დაეკისრა პირგასამტეხლო. Მესამე ხელშეკრულება კი თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტმა შეწყვიტა სამუშაოების შეუსრულებლობის გამო, რის შედეგადაც კომპანია კიდევ ერთხელ დაჯარიმდა და თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის ბიუჯეტის სასარგებლოდ ჯამში მოუწია 58.580 ლარის გადახდა. Როგორც ჩანს, სახელმწიფო ბიუჯეტიდან რუსული კომპანიები ყოველდღიურად 10,000-ობით ლარის ღირებულების ტენდერს უპრობლემოდ იგებენ. ამ შემთხვევაშიც ჩეპეს ელვას საერთო ჯამში 2 მილიონამდე ლარის ღირებულების ტენდერი აქვს მოგებული. Mihail Saakashvili's mdgomareobis akhali samedicino daskuna kuntebis atrofia neuropatia kognituri gauareseba ase aghzaren mesame prezidentis mdgomareobas sakhalkho damtsolis mier moçveuli medikosebi. Ekimebma Mihail Saakashvili klinika Viva Medchi gasinjes gaetsnen samedicino masalobs da esaubnen klinikis personals. Medikosebis tkmit sakhezia dadebiti dinamika gaumjobesebulia dzilits. Sakartvelos mesame prezidenti dgeisatvis 70 kilograms itsonis. Upro konkretulat medikosebis ბოლო დასკვნაზე მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობასთან დაკავშირებით ინო გაზდელიანი საუბრებს, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდდება. Tico, ექიმები დასკვნაში კი წერენ, რომ მდგომარეობა გაუმჯობესებულია, თუმცა იქვე მითითებულია, რომ მესამე პრეზიდენტის მდგომარეობა კვლავ საყურადღებოა. Რამდენიმე სიმპტომზე აკეთებენ ისინი აქცენტს. მიხეილ სააკაშვილს კვლავ აღენიშნება ნეიროპათია, კუნთების ატროფია. Კუნთების ტონუსი დაქვეითებულია, კოგნიტიური გაუარესება უცვლელი რჩება და საჭიროებს სამედიცინო მეთვალყურეობას. პაციენტის წონა დღეისათვის შეადგენს 70 კილოგრამს. სახალხო დამცველის ინიციატივით მოწვეული კონსილიუმის წევრი ექიმების შეფასებით გამოკვეთილი არის ასევე საერთო სისუსტე, უჩივის წონასწორობის კარგვას და დაბუჟების შეგრძნებას კიდურებში. ენერგია აქვს დაქვეითებული, კონცენტრაციაც არის ასევე დაქვეითებული, მეხსიერება გაუარესებული, თავს საერთო ჯამში გრძნობს ძალიან სუსტად, დასმულ კითხვებს უხალისოდ პასუხობს. დასკვნა საკმაოდ ვრცელია და დეტალურად არის გაწერილი ამ დოკუმენტში მიხეილ სააკაშვილის დიაგნოზები, ასევე მდგომარეობა. ექიმების აზრით უმჯობესია საქართველოს მესამე პრეზიდენტმა ისევ კლინიკაში გააგრძელოს მკურნალობა. Მდგომარეობა მაინც საყურადღებო რჩება, არ ნიშნავს იმას, რომ რადგან გაუმჯობესებულია, მორჩენილია და კარგათაა, ნამდვილად არ არის ასე, აქვს მას თავის პრობლემები და ამ შეფელა ეკიმი თანხებით. საჭიროებს მეთვალყურეობას, აღრჩება თავის კოგნიტიური პრობლემებით, კუნთის ატროფია, პოლინეიროპათია ცოტათი მომატებულიც კი არის, ვიდრე იყო, ანუ ელექტრომიოგრაფიულად გადასტურებული ამჟამად. ჩვენ ეკიმები ასე ვფიქრობთ, რომ ამ ეტაპზე უმჯობესია მისი მეთვალყურეობა გაგრძელდეს იქ, სადაც არის დღეს. რაც შეეხება იმის გადაწყვეტას პაციენტმა სად გააგრძელოს მკურნალობა, ეგ უფრო კლინიკის ექიმების გადასაწყვეტია, ვიდრე პენიტენციალური სისტემის. Ამ მომენტში ესე არის ჩემი ნამდვილად შეფასება და ჩვენი გუნდის დასკვნაც ასეთი არის, რომ ამ მომენტისთვის პაციენტის მდგომარეობა მოკლედ კვლავ იმ მეთვალყურეობას საჭიროებს, რასაც იტარებს პაციენტი. Ну ეს შესაბამისი მკურნალობა მხოლოდ კლინიკაშია შესაძლებელი. Ამ მომენტში ასე არის, დიახ, ხასახული გვაქვს ძალიან დეტალურად დასკვნაში ეს ყველაფერი. Სახალხო დამცველის მიერ მოწვეულ კონსილიუმის წევრი ექიმების პერიოდულად აკვირდებიან საქართველოს მესამე პრეზიდენტის მდგომარეობას, თუმცა მკურნალობის პროცესში არ არიან ისინი ჩართული. ამჯერად კი 19 ოქტომბერს იყვნენ შესული კლინიკა ვივა მედში, დეტალურად შეისწავლეს და შეაფასეს ამჯერადაც მისი მდგომარეობა. ბოლო დაკვირვების საფუძველზე კი ამბობენ, რომ შეინიშნება მეტნაკლებად დადებითი დინამიკა მისი გაუმჯობესების, მაგრამ ამის მიუხედავად ფიქრობენ, რომ პენიტენციურ დაწესებულებაში გადაყვანა ადრია, ვინაიდან ისევ კლინიკაში ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ ყოფნას საჭიროებს მისი სხვადასხვა დიაგნოზიდან და საყურადღებო მდგომარეობიდან გამომდინარე. ამ დასკვნის შემდეგ გარკვეულწილად გაჩნდა კითხვა, ხომ არ არის მოსალოდნელი, რომ მიხეილ სააკაშვილი გადაიყვანონ პენიტენციურ დაწესებულებაში, ვინაიდან ერთ-ერთი ჩანაწერი დასკვნის მოიცავს იმას, რომ მდგომარეობა არის გაუმჯობესებული, მაგრამ მაყურებელმა მოისმინა ასევე ექიმების შეფასებაც, რომ მიუხედავად იმისა, რომ ცირეთით არის დინამიკა ჯანმრთელობის გაუმჯობესებული, ეს არ ნიშნავს იმას, რომ
იგი არ საჭიროებს ექიმების მეთვალყურეობას და ამ ეტაპზე ისინი ფიქრობენ, რომ აუცილებელი არის ისევ კლინიკაში დარჩეს და გააგრძელონ ექიმებმა მის ჯანმრთელობაზე მეთვალყურეობა. Მესამე პრეზიდენტის ახალი სამედიცინო დასკვნის შესახებ ნინო გაზდელიანი საუბრობდა. ნინო, გმადლობთ. Კონტრაბანდის და უკანონო იარაღის ფლობისთვის დაკავებული პოლიციის მაღალჩინოსანი ციხეშია გადაყვანილი. თბილისის საქალაქო სასამართლოს მოსამართლემ სრულად გაიზიარა პროკურატურის შუამდგომლობა და იოსებ გელაშვილი პატიმრობაში დატოვა. პოლიციის ყოფილმა მაღალჩინოსანმა პროცესზე დუმილი დაარღვია, დანაშაული აღიარა და ბოდიში მოიხადა. ჩვენი ჟურნალისტი გიორგი ახალკაცი მუშაობდა თემაზე და ახლა მასთან განაგრძობთ საუბარს. გიორგი, რა განაცხადა ბრალდებულმა სასამართლო პროცესზე და რა გამოხმაურებები მოჰყვა რეზონანსულ საქმეს ოპოზიციასა და სამოქალაქო სექტორში? ვაღიარებ ჩემს მიერ ჩადენილ დანაშაულს, ვინანიებ და პატიებას ვითხოვ. ეს არის სიტყვები, რომელიც დღეს ბრალდებულმა მოსამართლეს უთხრა და გირაო სანაცვლოდ გათავისუფლება მოითხოვა. ბრალდებულამდე სასამართლოს წინაშე სიტყვით პროკურორი წარსდგა, რომელმაც განაცხადა, რომ იოსებ გელაშვილი გავლენიანი მაღალჩინოსანია, მას სავარაუდოდ კავშირები აქვს ოკუპირებულ ტერიტორიაზე და მისი მიმალვის საფრთხე არსებობს. დღევანდელი პროცესიდან ასევე გავიგეთ, რომ დაკავების დღეს სამართალდამცველი სავარაუდოდ კიდევ ერთხელ გახდა სამართალდამღვევი, ვინაიდან ის მტკიცებულებების განადგურებას და წინააღმდეგობის გაწევას შეეცადა. აფარებს ვინმეს ხელს? ამიტომაც ამშვენებს რუსთავის გზაზე მოხდა დაკავება 27 კილომეტრზე, როგორც მახსოვს, და შეეცადა მიმალვას და 2:05 გადააგდო, ანუ განადგურება შეეცადა, მოშორება შეეცადა, ესე ვთქვათ, ნივთკიცების. მისი აღიარება არნიშნავს თანამშრომლობას. თანამშრომლობა არის უფრო მრავლის მომცველი, იქიდან გამომდინარე, რომ უნდა დაასახელოს წარმომავლობა იმ შესასრული იარაღების და ასევე უაქციო სიგარტის, რომელიც იქნა ამოღებული გამოძიების მიერ. ოკუპირებულ ტერიტორიასთან ახლოს მყოფი პირია, რომელმაც იცის, ის გადასასვლელი გზები თუნდაც, კავშირები გააჩნია, არის ავტორიტეტი და საკმაოდ სოლიდური განყოფილების უფროსი და თავისთავად ახლა მისი ავტორიტეტიდან გამომდინარე და მისი კავშირებიდან გამომდინარე შესაძლოა მიემალოს გამოძიებას. რამდენი ხნის განმავლობაში გადმოქონდა ოკუპირებული ტერიტორიიდან პოლიციის მაღალჩინოსანს კონტრაბანდა და ყავდა თუ არა თანამზრახველები? ეს არის მთავარი შეკითხვები, რომელიც დღეს კვლავ პასუხგაუცემელი დარჩა. იმის მიუხედავად, რომ იოსებ გელაშვილი აღიარებს ჩადენილ დანაშაულს, ის არ თანამშრომლობს გამოძიებასთან და დამატებით შეკითხვებს არ პასუხობს. ოპოზიციის და სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები თვლიან, რომ იმ შემთხვევაში, თუ საქმეზე გამოძიება ობიექტურად წარიმართება, სავარაუდოდ გამოიკვეთებიან სხვა დამნაშავეებიც. მათი აზრით, პოლიციის მაღალჩინოსანი კონტრაბანდის გადმოტანას ოკუპირებული ტერიტორიიდან დამოუკიდებლად ვერ შეძლებდა. ზოგადად ეს საქმე, რა თქმა უნდა, ძალიან საყურადღებოა, განსაკუთრებით იმ ფონზე, რომ როგორც ვრცელდება ინფორმაცია, მასში შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლის ჩართულობა იკვეთება. ასეთ დროს კითხვებს, რა თქმა უნდა, აჩენს ის, რამდენად სწორად მოხდება ამ საქმის გამოძიება და ეს გამოჩნდება დროსთან ერთად, იმიტომ რომ ჯერ სრულიად ახალია ეს საქმე და ჯერ შეიძლება ეს პროგრესი არ ჩანდეს. იმ პირობებში, როდესაც პოლიციის მაღალჩინოსანი აკეთებს და ჩადის მსგავსი ტიპის ქმედებას, რა თქმა უნდა, კითხვის ნიშნები ჩდება იმასთან დაკავშირებით, რომ ეს არ არის ერთეული შემთხვევა და არაერთი სამართალდამცავი შეიძლება ეწეოდეს მსგავსი ტიპის საქმიანობას რეგიონში, იმით უმეტეს, რომ ვართ საოკუპაციო ხასთან ახლოს. შესაბამისად, გამოძიება აუცილებლად უნდა წავიდეს იმ მიმართულებით, სისტემური მიმართულებით უნდა წავიდეს და გამოვლინდეს ყველა ის პირი და ყველა ის ეგრეთ წოდებული სამართალდამცავი, რომელიც რეალურად დანაშაულებრივ ქმედებებში არის შემჩნეული. მე უფრო მეტად მიჩნდება, რომ ეს იყო გარკვეულწილად სტატისტიკისთვის გაკეთებული საქმე სახელმწიფოს მხრიდან, იმიტომ რომ რაღაცა სტატისტიკა მაინც უნდა არსებობდეს კონკრეტულ დაკავებებთან დაკავშირებით. არავისთვის არ არის ახალი და ყველა კარგად ხედავს გორშიც და რეგიონშიც ბაზრობებზე უხვად გამოფენილ რუსულ პროდუქტებს, რომელიც კონტრაბანდული გზებით გადმოდის და ყველა მიცის, ვინ დგას ამ კონტრაბანდული ბიზნესების უკან.
Agaris poliției supros contrabanda stanerta te dave bian ucanono iaragis șenahuas bralis damt kicebișem trovași mas rvați lam de tau suple bisahu eta emukreba poliției smagal cinosanic inastarpat imrobașim copebada ahlauke gada cu anilia ciheș. Gheorghe Halkaci s-a obrum, da, pierna prietășe, m-a dat Gheorghe. Taldesmana ta nebis justiției Salhze, utreba adresam de nimeni sa atizgama, lobașii o paralize boliut, nu bi rebi justiției Salhze, drisit cei cernenșe, nu bași damontaje boli strapicari, cu aparate gaitaces, da ikve justiției Salhze, zoșicateces. Criminalul Rishem Tovisat Guzevușa oba ugoda asrules expert criminaliste, ma poliției informații, taldem schmele matanhi zareba veršecles. Bolo periodizgama, lobașii este nata nebis justiției Salhze, da strapicari, cu aparate sa de bancomate, biscatacebis, mehuteșem Tova. Sagamul zău, putem, din alea de stăvăm să tapșim, am etapze, și-am tot așezi. Dar justiții s-au și s-au și l-au. Nu, e teritoria zău, gata, teritoria zău. Și ce cere bulia, cu sau smușa ova? Vergat, magazin, vergat, sunt pasus. Am etapze, am adglas, din alea de stăvăm să tapșim. Și ce vorbim, că trebuie am ochta. Care a gheat cu ea? Am etapze, mi-a vorbit, mă vaccinat, vreau. Rame mohta oda, araferi ar vici. Rame mohta, rame ori se tu etro vici. Ar vici, a, cuen tres movedi, cuen samfak vici, da gavi gata se ti am bav. Ar vici, raza, polici, ada ceșoli, ada, ar vici. A, petken, moi pare. A, araferi ar amo, paru uli, ar vici. Teli, sa cartulos, maștavit, criminologiul, gomare uvari, salian, ca activure uli, criminale. Omeli, salian, poliția asta, șecruli, hele sufleva, apare, schels, Glehia tu, Achahia tu, Vinsari Huela, Achahops, Kudops, da, mas, la fel, Schelis Uleva, Aparev, Schels, Hals Arax, Shemusawali Arax, Samushau Arax, la fel, aici ați fost clienat aparati, Arușevenic, Mosahleubas, Argușevenic, Rumgavoi s-au vrut, Hals, da, aia se, cum ar fi în Telic Kwehan. Telic Kwehan, Aris, criminal, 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 Cata usuplebuli, damna șaveda psihe și gașobuli udana șaulu oțetris mozardi. Ramohta batumis polițieșii.